სიტუაციებს, თუ როგორ უნდა მოიქცეთ და როგორ არ უნდა მოიქცეთ მოლაპარაკების დროს. მოლაპარაკების დაწყებამდე აუცილებელია დავეჭდეთ, ხომ არ აქვს მეორე მხარეს სხვა ალტერნატივა. ამისთვის უნდა ვიყოთ მზად, არ უნდა გქონდეს გაზვიადებული თვითშეფასება. ეს საკითხები გავიარეთ და კიდე ერთი ხომ მნიშვნელოვან საკითხზე მინდა ვილაპარაკოთ მე თქვენ კომპანიაში. გადავხდი მილიონ ამერიკულ დოლარს. მილიონ ამერიკულ დოლარს იქნებ დაფიქრეთ, რაღაც ცოტა აბსურდული მეჩვენება, ძალიან ცოტა. კი, მაგრამ თქვენი მდგომარეობის გათვალისწინებით მგონი ესე არ უნდა საუბრობდეთ იმიტომ, რომ გავითვალისწინებთ ვითარება თქვენ კომპანიაში, სამსები საკმარისია მილიონ ამერიკულ დოლარს. მაშინ მე სხვა ალტერნატივაც მაქვს, ბასილანი გაცილებით უკეთეს თანხას თავაზობს. კარგით, ამ საკითხებს უკვე შევთანხმდით. ახლა გადავიდეთ ფასზე. მე გთავაზობთ 1 მილიონ ამერიკულ დოლარს. ფიქრობ შევსაბამოთ დაბალი ფასია. ხომ არ დაფიქრდებით? მაგრამ რატომ ახლა თქვენ მდგომარეობას გავითვალისწინებ? ფიქრობ ძალიან მისაღები ფასია. აი, შესაძლებელია ჩვენ მდგომარეობა, მაგრამ ასეთუა ჩვენ ბასილაინი გაცილებით მეტთან ხას ვთავაზობს. და იძულებულები ვიქნებით არჩევანი მასზე შევაჩეროთ. აჰა, ბასილაინი კი გთავაზობთ უფრო მეტ თანხას, მაგრამ ჩვენ გთავაზობთ, რომ დირექტორთა საბჭოს ხელმძღვანელობაში ისო თქვენი გუნდი დარჩება. ეს კარგი შემთხვევაა, მომწონს ნამდვილად. ამიტომ დაფიქრდები. მოგებაზე ორიენტირებული მოლაპარაკება კარგ შედეგს ვერ გამოიღებს. მოლაპარაკების პროცესი განწირულია კომპრომისის გარეშე. თქვენი კომპანიის სანაცვლოდ მე მზად ვარ გადავიხადო 1 მილიონი ამერიკული დოლარი. არა, 1 მილიონი ძალიან ცოტა. 1 მილიონზე მეტი როგორ არის არც ის თქვენი კომპანია? არა, 2 მილიონზე ნაკლებად ნამდვილად ვერ შევთანხმდებით. 2 მილიონი თქვენი კომპანიისთვის შეუსაბამოდ მაღალი ფასია. აი, ვარიანტი არ არის, ვინმე 2 მილიონი გადაიხადა. თქვენ 1 მილიონს მეუბნებით და 1 მილიონად გაკეთოს, მე ჩვენი საერთოდ გავყიდე. ხო, გავითვალისწინეთ თქვენი კომპანიის მდგომარეობა. ძალიან სული ვითარება თქვენი კომპანიაში. 2 მილიონი ნამდვილად არის. არა, 2 მილიონზე ნაკლებად ნამდვილად არ გამოვა ეს საქმე. არა, არა, გადავიხდი მე 2 მილიონს. აი, ვარიანტი არ არის. აუ მილიონად მე არ მიგეს გაგია. მე გთავაზობთ 1 მილიონ ამერიკულ დოლარს თქვენი კომპანიის სანაცვლოდ. ეს ცოტა აბსურდულ თანხად მეჩვენება, ხომ არ დაფიქრდებით? აბსურდული რატომ არის და თქვენ რას ფიქრობთ მაშინ? მე ვფიქრობ 2 მილიონი არის ჩემთვის სასურველი თანხა. მაშინ ამიშვალეთ დროზე რომ შევჭერდეთ თქვათ მილიონ ნახევარზე. მილიონ ნახევარი კიდევ ღირს დასაფიქრო. სასურველი შედეგის მისაღწევად აუცილებელია მოიპოვოთ მეორე მხარის კეთილგანწყობა. გამარჯობათ. რომელი საათია? მოცული გონი ვართ მე აქ, ამდენი ხანია გელოდები. ქალბატონო, თქვენ თუ ესეა პირებთ ურთიერთობას, ჩვენ შორის მოლაპარაკება არ შედგება და რაც მე ვარ მოცული და ჯობია პირდაპირ წავიდე გონი. კარგად გონდები. ეს ვოლდ ბავშვი მყავდა ბავშვი მისაყვანი და ამ დროს ისეთი საცოლე მაგრამ ბავშვი კი მესმის მეც პრობლემა მაქვს ია ხომ მესმის ძალიან უშუალოდ მოლაპარაკებაზე გადავედით ყავა ხომ არ დაგველია კი ბატონო დღეს არ დამდები ეს ხაცი საპირისპირო სქესის წარმომადგენელთა შორის მოლაპარაკებისას ხშირად ვაწყლებით ფსიქოლოგიურ ბარიერებს, რაც არ უნდა იყოს მხარისთვის დამბრკოლებელი. ხო, როგორ უნდა მოლაპარაკო? კი,
უფროსი სერვერი. როგორ არის მოვიდა? მოლაპარაკებისას მნიშვნელოვანია ვიყოთ კორექტულები. უნდა შევძლოთ ჩვენი ემოციების კონტროლი. თქვენ კომპანიაში ყიდულობთ და კიდე რაღაც პრეტენზიები გაქვთ და ცდილობთ მოლაპარაკების ჩაშლას? პრეტენზიები მექნება თავისთავად, ძალიან ცოტას მთავაზობთ და ну магонията компания миллион сюфти пети рара онда канаш ну кача униатос не мицода там компанииз мртвали ме варда есеги униатова а тукан компанияс педолода киде рама претензия гаакт абсурдული фасия абсурдული фасия тукан униато компанииши миллион доллар сюфти да ра арек абсурдული месмис ქვენ ალბათ ასეთ შეხედულება ჩვენ ბოლო არც თუ ისე სახარბიელო გამოცდილებიდან ჩამოგიყალიბდათ, თუმცა ჩვენი კომპანია წლების მანძილზე მოწინავე იყო და მოლაპარაკებისას შევეცადოთ შევქმნათ ფასეულობა. მოკლედ, მობრძანდით. ჩვენ გავითვალისწინეთ, რომ მარც ერთი მხარე არ შეეშვება სამშენებლო ბიზნესს, ხო სწორია? აჰა. ამიტომ დასაწყისშივე თავიდან ამოვიგდეთ იმაზე ფიქრი, რომ რომელიმე მხარე დაუშვათ რამეს დათმობს. ამიტომ ჩვენ ამ ყველაფერს მიუდექით რაციონალურად და გადავწყვიტეთ, რომ სამშენებლო ტერიტორიები მომავალში გადანაწილდეს პატიოსნად. და რაც მთავარია, არა მხოლოდ ტერიტორიულად, არამედ ფილოსოფიურადაც. ეხლა ყველამ კარგად ვიცით, რომ ვერც გრიშასიტი შეჭერდება და ვერც ველვეთაუერი, ხო? ამიტომ მოდი ახლა ყველამ ერთად ვიმსჯელოთ შესახლებულთა კვალიფიკაციაზე. მე გენაცვალე ბერჯერ თქვი და ახლაც გაგიმეორებ თუ კიდე იქ. ყველა ბოგანო და უჯიშო მაგ ვერ იცხოვრებს მეთქი კაცო, ხო თქვი? კი ბატონო, დამშვიდით ბატონო გრიშა, თუ შეიძლება. სწორედ ამან მიგვიყვანა სწორ დასკვნებამდე, უნდა გითხრა და მივხვდით, რომ ჯიშიანებისთვის კიდევ უფრო უნდა გამოიკვეთოს გრიშასიტის რეკლამა, ხოლო ველვეთაუერი უნდა აკეთებდეს აქცენტს იმაზე, რომ ვინც ვერ მოხვდა დაუშვათ გრიშასიტიში, კი ბატონო, მობრძანდეს ველვეთაუერში, სადაც კარი ყოველთვის და ყველასთვის ღია. ხო სწორია? ეს ნიშნავს იმას, რომ ბატონი გრიშას პოზიციონირება იქნება ცალსახად ფაშისტური და მოიზიდავს ჩვენი ქვეყნის ყველა ლამაზ, ჯიშიან, მაღალ და ჯამრთელ ადამიანს, ხოლო დანარჩენები ყველანი წავლენ ბატონ ბარხატაშვილებთან, რომლებსაც იმედი მაქვს, რომ ფეხებზე კიდია თავიანთ კორპუსებში ვინ იცხოვრებს. ხო სწორია? იასნა, კაცო, თავარია ფული გადაიხადე. მოლოკა. $1 million.